Da, mi-se regale bi, tres, razet sven, sven, piproptrom, mezaus, revelieron, da, Sunt Janem Beruș, care a fost patron de Spentan. Spentan care a zovat, a fost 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 zovat, deci, avem cargă. Tu ai internet, mușor, schabatul, isopo, midiela, ce e robelit, martra, celian, qualificatul, iadamene, arize, profesor, iadamene, nu face nimic, citrom, pe netul, mușor, polotris, ariz, drosan, șesa, bamiso, bașiano, isiset, drosan, șesa, dageba, razred, ta in problema, șesa, dageba, romani, problema, trescut, rascune, sa hamze, pot inerși. Da, tu când asta te povestea, tu când hoți cele bune, am tăiat centrul, să gătul, să abhazet fiind chinezii, Hong Kong, zile bune, complete, dar regulile bicișate. Hei, dar când s-a interesat, mi-a făcut adevărul, mi-a făcut mea prezentare, s-a făcut trebuie, am făcut singur, dar este unul dintre cei mai telemahurile mai ciudate, naia este arătat singur. Amaris martsats khirebuli nashromia nashromi ki aras aris khirebuli strategiuli dokumenti romatsats udites nishnoba da amis gamoqeneba da amuzite tsatsva da sora da chartva baton jemalis da kabaton sopo chartva me dazmebuli varo e chven martsats miguqan chvens nanatr miznande chemodvirpaso termoqoleblo da aris tsigni momzavda momzavda zalyan seriozul doneze nu akha Rasagurile așa, rotsează, se centru și cineva tot s-a menționat, dar se duce și cineva din inițiere, va da în zadeva, masa ucidă, dar zic, am intrat, am dat mohoz, va da în ceva. Anul s-a hrănit, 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 s-a tu rugur muhta, ramele muhta, dar romet sari 600 de beri, aseti ramis, ramis romi, hoza, aseti precedent, de mi-tu mires, aseti kadauc, aseti maradiuli, conflictele bis, misamarte, doguri sari, da, ușa, da, sakartolosia, pazati, da, schenuali serbiune. Esa, zara, zugalo, ubralo, conflicte, mitorum, ce nu vici, vindiga, zradga, esa, absolut, gașiș pe unul problema adres. Trebuie să arăt să-i dau unul problema, dar ca din el, tot cu asta mai haiți, dar pe vremea mea, chide o arăt, zic, uau, ăla pe revici, te-a tot mohta, ristis mohta, te-a mi-a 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 zăvat de situație, mi-a zis, ce-mi bolu zgurt, ne-a văzut, de-o să ubare, eschid, de-o să ne-a dat. Rad să arăt mohta, mă dar rad o mohta, mă zic, uau, trevandel, trevandel, lobatski, țalian, argat, hsani, s-a zis, că de-a te-a te-a să arăt, mi-a zis, mi-a zis. Creoris pisatis s-a interesat amustar, zore de 1987 metelis, iulius, Hong Kongis, de dat sahan zeoși, da, vom neva, da, maze cineti suverenitate sa avina rasat, rasat sa e tot, teli as, vom muzdat, hotmeti celizat de elodne.
Նախաճեն ունեմրույա մի ամիդա շեշին են չելի եկերը մախրոլ ամդեն են, ասոր որով ոտմենիս էրձադիկերը չերասի էլ բա չկարավույն դա այդ ապունդետ մարատ գեսուկ է սխար դոնեյա, Gaiero nu a fost vădat rotva. Nașumit zic că am uitat ori să tot mai zău, dar autorul mi nu a fost mai cu autorul mi dau să hele. Da, as tot mult rumuzat cu mai decembrie a fost ghidat și mohta am să am ce povesti să se poate share te vada. Am politicul moment de detaluri analize, ce că beul rămas se cartul mosahleu vașe. Peura mea se sovietul supra metat, aset cu atamis popularizarea romotei samțignit, alt sfata ce vreți, alea peuri la mei cu acțiune, ca mi-a fost dat, mi-a fost dat problema ce am dat, alea la fobelia, magra, vă dăm ce m-am dat, ce m-am dat, ai aset merat, ahlo, sunt probleme, ca dați, pe tați, sunt sfaveri mi vida. Tu e gaptes, am zis și tu e gaptes, da, ai să arăți, a care, să arăți, a care, să arăți, am zis și am zis rațional, marțuali, ci te tizi, te cea de boli, cum s-a zuplit, am zis la alt. Nu așa, bună privia. Ce vici de tira merom, ar prețende de da ișu aset rom și nu bine rețet, pentru rom ce înscoac zar că voci în să-i tot teritoriul lui Trenului s-a alcărit, dar aia îmi și dobia în exil, am zis prețende de ube șecnile, a găt cine ci da vom poc și șecnile. Deci e că, așa vă tucă, zalea din niciun mă documente, stau azor, tarman documente, promeriți, promeriți, așa vă ce vă zalea să-i interesu, e că vă dați. Manam de uțnovi, s-am zuhărat, ai Hong Kong-ის კონსტიტუცია, ეს არის პატარა სახელმწიფოს კონსტიტუცია, რომელიც ჩინეს დაუბრუნდა, ხო? ინის ქართული ვარიანტიც კი არ ქონდა, რაც იქნებ რაწერია ის. არ ინტერესებს, რომელიც ჩვენ გამოგვადგება, ხო? აი ინის ქართული ვარიანტი არ არსებობს. Tu ești arătat că ești un pic, dar așa cum ai deși ahle, ai sample, tot ce ai zis, dar patru zile ne rog, am zis de ce, am usla. Tu ești nahla, am raion, ce am face, martalia separate sunt regiune, sunt tot un program. Tu ești ce să-mi se aducă, ești ce da țările rome, s-ar scandu cu milioane. Ești am de armeni, s-a autorit, n-am de luat doar me. Ești exclusiv, n-am de luat. Am de luat, თქვენი ასე თქვა თქვენ აზ პირველად ვასწავლოთ თქვენ ამას განავით აი რეალობასთან მისადაგებული მაინც ეს და ესე იგი პოლიტიკური ეს ძალიან დიდი პოლიტიკური მოვლენა იყო ჩილეთის და ჰონგ-კონგის გაერთიანება ბატონო ძმა ვითხარით ამის შესახებ როგორ მოგივიდათ ეს იდეა ეს ძალიან კარგი მიგნება მე ვიტყოდი რომ ძალიან დიდი მეცნიერული მიგნება რომელიც ცხოვრებაში თუ განხორციელდა ეს იქნება ალბათ ძალიან დიდი გამარჯობა ჩვენ და ჩვენ საბოლოო მიზანთა დახვევა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ კარგახანია გვაქვს კონტაქტები და გეგმავდით ამ შეხვედრას და აი მოვიდა ეს დღეც და მე იმდა გითხრათ რომ მე არ დავიღლები არასდროს როცა ასეთ თემებს ეხება. საკითხი და მით უმეტეს ამთვის ასიამოვნოა რომ დღემდე არიან თქვენაირი პიროვნებები რომლებსაც სწამთ იმის რომ ერთჩვენიერ დღეს ჩვენ ერთი ქვეყანაში ვიცხოვრებთ აფხაზებთან და ოსებთან ერთად. მშვიდობიან ქვეყანაში, ერთიან საქართველოში. აი ამის რომ გჯერათ და თქვათ შორის ეს არ არის რაღაც ახალი მათქმი ჩემს მხრიდან. ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდა ამ პერიოდში ხელჩაქნებული. მათ შორის აი ეს ციგნი ყველას მოეწონა, მაგრამ აქ ესეთი ძალიან მარტივი გაუცნობიერებელი კითხვა. ჩემალ ჩვენ და აფხაზეთი და ჩინეთი და ჰონგ-კონგი რაშვაშია. აი რაშვაშია ვეცდები რამდენიმე არგუმენტით სისტემაა იყო განსხვავებული. საჩურის როცა ჩვენ ეს კვლევითი ცენტრი შევქენით, ვიფიქრე გასულ ნუ თუ ისე დაიქცა მსოფლიო, რომ არსად კონფლიქტი არ გადაწყდა. მაჩხუბარი ხალხი არ შერიგდა და დაიწყეს ერთად ცხოვრება, ხო ესაა მთავარი. მე თქვენ იცით რომ 97-98 წლებში ვიყავი საქართველოს უშიშობის მინისტრი. თანამშრომლობდი ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციებთან. გოდენთან მქონდა ახლო ურთიერთობა, გახსოვთ ალბათ ეს კაცი. ძალიან სოხუმი და თბილისში დარბოდა რომ როგორმე იქნებ რაღაცა ზე შეთავაზები შეიძლება. ბოდენის გეგმა ერქვა მას. დიახ, ბოდენის გეგმა. მასთან ახლო ურთიერთობა მქონდა. ტალიავინი აიღეთ
იყავი შეერთებულ შტატებში, ცენტრალურ სადაზვერვო სამართველოში, თურქეთში, ყველგან. Ჯო არავის ერთხელ არ დაუსვია საკითხი, რომ კაცო ერთი ნახეთ თქვენ დადებითი პრეცედენტები და იქნებ იქიდან მე ამოვიღოთ მნიშვნელოვანი და გამოიყენოთ. Იმ პერიოდში, როცა რა პერიოდსაც ახლა მე ვსაუბრობ, ხო? Იმ პერიოდში აქტიურად წდება ბოსნია-ჰერცეგოვინაში კონფლიქტის დაგეგმების საკითხი. Ჩაბმული არის შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, საფრანგეთი და ჩემთა განსაკუთრებით რუსეთი. წარმოიდგინე. არაფერი ამის მსგავსი ჩვენს არც ხელისუფლებაში და არც დაინტერესებულ პირებში არაფერი ცნობილი არ იყო. აი, რაღაც სასწაული ის იყო რა. Შეგეთ ინტერესი მიღმაძარც. ხო, ვაკუმი რაღაც. Ехла, мере მე აუცილებლად რო უნდა მომცეთ ბოსნია-ჰერცეგოვინის შესახებ მოგვიყვები ჩვენ კვლევა ჩავატარეთ ძალიან სერიოზული და კარგი სახელმძღვანელო გამოეცით ამ თვალსაზრისით როგორ არის ბოსნია-ჰერცეგოვინი მოწყობილი იმისათვის რომ კონფლიქტი გადაწყვეტილიყო. Ехла, რაც შეეხება აი ამ ჰონგ-კონგს, ხო? Და დავიწყეთ აი ამ ჰონგ-კონგით. ჩემთვის იყო ამოსავალი წერტილი რა. ვიცი, არის სოციალისტური, კომუნისტური წყობა რომელსაც დიდი პრეტენზია აქვს მთელ მსოფლიოში ჩინეთი არის ჰონგ-კონგი, ეს არის სამხრეთ აღმოსავლეთის საბანკო საფინანსო სისტემის ვეფხვი, და კაპიტალისტური განვითარებული, მე სხვა შორის 2003 წელს ვიყავი ჰონგ-კონგში ლადო ჭანტურიასთან ერთად და ზურაბაბაშიძესთან ერთად. Он упросизураби ара умсросизураби ეხლა ის საკრებულოს თამამის მოადგილე. აჰა. სამნი ვიყავით. Ну ახლა ჰონგ-კონგი რაღაც საოცრება ეს კონძულზე, ეს პატარა კონძულზე. აეროპორტი ან სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი, რომელი როცა დაიწყოს შენებლობა, იყო 8 ჰექტარი. აჰა. ეხლა არის სოფლიოში უდიდესი აეროპორტი. ამ ზღვაზე ადიდეს ეს კონძული და შეგნეს უზარმაზარი, ну კლასიკური დონის ისა აეროპორტი. Და ვფიქრობ კაცო, აქეთ ჩინეთი გაღატაკებული უმძიმეს პირობებში კულტურული რევოლუციის აი ეს თელი იმი ჭრილებით დატვირთული და განვითარებული ჰონგ-კონგი და როგორ დაიწყო ურთიერთობები. აქეთ დენ სიაოპინია, იქეთ მარგარეტ ტეჩერი მფარველობს ჰონგ-კონგს. ესე იგი ორი ურთიერთ დაპირისპირებულ ადამიანებმა საუბარი დაიწყეს. უკვე ჩემთვის საინტერესო იყო. Უკვე საინტერესო იყო რომ რანაირად დაიწყა სამ ადამიანებმა საუბარი და რატომ მოხდა რომ შეთანხმდნენ რაღაცაზე. ესე იგი შეიძლება ყველაფერი. ესე იგი ტერი რანაირის კიდე იყოს და არ გწნობდეს, თურმე შეიძლება მასთან მოლაპარაკება და მართლაც ასე იყო. და ერთი ეპიზოდი აუცილებლად უნდა იცოდეს ტელემაყურებლებმა. დაიწყეს ასე დენ სიაოპინისა და ტეჩერის ურთიერთობა ასე დაიწყო. ტეჩერს აქვს ერთი კითხვა დენ სიაოპინთან. აი თქვენ ხართ კომუნისტური იდეალების ერთ-ერთი მატარებელი, ავტორიტარული წარჩინებული, ძლიერი პიროვნება და გინდათ განვითარებული კაპიტალისტური სახელმწიფოს რაღაც ნაწილი შეიერთოთ. ერთად როგორ იცხოვრეთ? უყურეთ? არ საინტერესოა. აი, ერთად რანაირად აპირებთ ცხოვრებას? იყო დენ სიაოპინის გენიალური პასუხი. ჩვენი ამოცანაა, რომ ჰონგ-კონგი დაუბრუნდეს ჩინეთს, როგორც ჩინეთის განუყოფელი ტერიტორია. რა შეეხება წინააღმდეგობას სისტემებს შორის, ორ დაპირისპირებულ სისტემას შორის, კაპიტალისტურსა და სოციალისტურს, ის კომუნისტურს ხმარობდა სიტყვაზე. ჩვენ მზად ვართ 50 წლის განმავლობაში ჰონგ-კონგის შიდა საქმეებში არ ჩავედიოთ. ჰონგ-კონგი შევიერთოთ ის როგორც არის, თავისი მართლობის ყველა გოლით, თავისი საგადასახადო სისტემით. გარდა ამისა მივცეთ კონსტიტუცია, რაც მათის იქნება ხელსაყრელი და დავდოთ საერთაშორისო დონეზე პირობა, რომ დავიცავთ მათ ინტერესებს და შევძლებთ უმთავრეს პრეცედენტს სოფლიოში იმისა, რომ ორი დაპირისპირებული სისტემა იცხოვრებს ერთ სახელმწიფოში. აი ეს იყო იდეალური გამოსავალი და ტეჩერმა უკან დაიხია, სხვათაშორის არ ელოდებოდა ის ამ პასუხს და ტეჩერმა ჩათვალა, რომ შეუძლებელია
am procesis damukhrujeba, sva tsorisi shestavadze Techerma, aseti ori varianti. Modio ertobliwi martveloba gavagetoto tkvens da chvenso. Rom ar daidobes mati uplevi. Arts gaigona tensioapi nu mirta Techeri am mosda. Mașino, ești 20 წელი კიდე გავაგზავნოთ. Ეს ხარ შეკრულებაო და 30 წლის მერე ვთქვა, ნუ მომამზადეთ ეს ყველაფერი. Არ ამაზეც ვარ მიიღო და აი მაშინ გითხა, აბა ორი დაგრესო სისტემა ეს სახელმწიფო შეგვიძლია ცხოვრობს. Ჩვენ თანახმა ვართ, მივდივართ ამაზე. აი სადაც ხო არის ეს არის სიბრძნე, სიბრძნე გამოსავალის მოძებნა და მოკლედ აქედან დაიწყო ურთიერთობა. Და ეხლა ძალიან მოკლედ ვიტყვი, პირველი რაც გააკეთა ჩინეთმა მომამზადა Hong Kong-ის კონსტიტუცია ბრიტანელებთან ერთად მომზადა. ბრიტანელები ამ დროს იცავენ ინტერესებს Hong Kong-ის, ისინი არიან წარმომადგენლები Hong Kong-ის. კონსტიტუცია შეთანხმდა ყველა ნაწილში. სრული დამოუკიდებლობა Hong Kong-ს ორი მიმართულების გარდა. ის ცნობს თავისთავად ჩინეთის სახელმწიფოში და საგარეო პოლიტიკის წარმმართველიც იქნება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. აი ეს ორი დანარჩენი ეკონომიკური საკითხები მთლიანად მართველობა, მართვის ორგანოების შექმნის წესი, არჩევნები, ყველაფერი არის ჰონგ-კონგის ისეთი როგორიც უნდა იყოს. ეს კონსტიტუცია ჩინეთმა დაამტკიცა თავის უმაღლეს ორგანოში და შეიტანა ცვლილება. თავის კონსტიტუციაში ასეთი დაუბრუნდეს ჩინეთს, ჰონგ-კონგი სპეციალური ადმინისტრაციული ორგანოს სტატუსით. სპეციალური ადმინისტრაციული პროვინციის სტატუსით. ესე იგი, მას ხო აქვს თავის პროვინციები, არა? ამას დაარქვა სპეციალური. რატო სპეციალური უფლებები მიანიჭა მას? გარდა ამისა, უყურეთ, გარდა ამისა, დეკლარაციაში ადგინეს ბრიტანეთმა და ჩინეთმა. Da, იქ გამეორდა კონსტიტუციით მინიჭებული უფლებები, რაც ჰქონდა ჰონგ-კონგს, მთლიანად გამეორდა დეკლარაციაში. Წაიღეს ეს დეკლარაცია გაეროში, გაერო ის ცნო თავის ორგანო და ერთ-ერთ მონაწილედ გახდა ამ დეკლარაციის და ამ დეკლარაცია საერთაშორისო სამართლის დოკუმენტის ძალა შეიძინა. ესე იგი, მისი დარღვევა დარღვევით ჩინეთი უპირისპირდებოდა დანარჩენ მსოფლიოს. Აი, ასე გამაგრდა ეს ურთიერთობები. Ეხლა, აი, ჩემი ოპონენტები, ჩემი მეგობრები რაც მეუნებია, კაცო ეს ჰონგ-კონგი და ჩინეთი უკან მეუნები რაც ჩემთვის ის კი არ იყო მთავარი. ჩინელი და ჰონგ-კონგი როდის შერიგდებოდა და რატო შერიგდებოდა. ჩემთვის მთავარი იყო პოლიტიკური პროცესები, სირთულეების გადაჭრის მექანიზმები, მიდგომები, კომპრომისების რაღაც არნახული ის რა ქვია ბუკეტი როგორ თანხდებია იწება წინააღმდეგობა მე თანხმდება შესაძლოა იყოს ასეთი ისა მომრიგებელი ჯგუფი ძალიან ძლიერი დიპლომატები ჩინეთიდან და ძალიან ძლიერი დიპლომატები ბრიტანეთიდან აი ეს მომრიგებელი ჯგუფი საშუალო ჯგუფი რასაკეთებდა აი მოლაპარაკებები ხომ იმის მაღალ დონეზე და იქ მიჩნეულია საკითხი პრობლემად. ეს პრობლემა მოდის ამ ჯგუფში, მუშავდება, სამი-ოთხი ვარიანტს აწვდიან და მე ისინი უკვე გამოსავალს ნახავენ. როგორ შეიძლება? ესე იგი, ჩემთვის იყო მთავარი პოლიტიკური პროცესი, მისი განვითარების ეტაპები და მთავარ შედეგზე გასვლა. ეხლა ამას ჩვენ როგორ გადმოაქართულებთ და გადმოაფხაზურებთ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. როგორ შეიძლება ამაზე კვლევა არ ჩაგვეტარებია და არ გვეთქვა ქართველი მკითხველისათვის რომ ჰონგ-კონგს აქვს შესანიშნავი კონსტიტუცია რომელიც მის დამოუკიდებლობის გარანტორია. აი ასეთი რამე იყო. ეხლა დღევანდელი ვითარებაც უნდა ვთქვა ორი სიტყვით, არ შემიძლია არ ვთქვა. ჩინეთში ვიყავი 2020 წელს. 20 წელს. დიახ, ჩინეთის ელჩმა მიგვავლინა მე და თედო ჯაფარიძე. მანამდე ეს წიგნი რო ნახა ეს ჰონგ-კონგი მითხრა რომ საიდან მოგაფიქრათ რატო შექენით ეს ნაშრომი? ეს არის მეცნიერული მიგნება. რატო და შექენით ეს ნაშრომი? ხო და მე უთხარი აი იმიტომ შექენი რომ მოგვეწონა ტენსიაოპინისაც და ტეჩერის დამოკიდებულება სა პრობლემისადმი და თქვენ სერიოზული წინსვლა გაქვთ ამ საქმეში თქო. აი რა ხანმა თქვენო ასეთი საჩუქარი გაგვიკეთეთო
მე ფული გადაიხადა რომ ინგლისურ ენაზე დამბეჭდეთ ეს სიგნიო და მე ამასო ჩემს საგანო საქმეთა მინისტრს მივაწვდიო და სამინისტროსო მაგრამ გაიკეთებ სურპრიზო ხო უთხარი მე ჩვენ ოფიციალური დოკუმენტებით ვიმშელეთ მაგრამ ამ დროს Ara oficialuri, pro parto moțului tăi, zarmă bine, vidre oficialuri. Păi, ce trebuie la tine? E și da din ebe, vive, titan. Po, da. Ne uitare, tu, neti, informații, probele, ga, uite, vime, ratma, nu, ați borut, dar ga, mai bine, pierichi, vici, rog, am umat geba, raga sa și scoda, e tu, pierichi, mai da, gândi, nișna, șeful, dar ga, da, uite, eu, șeful, tah, mai usa, care, usa, când a sa ministrus, tu, e un zahal, tu. Pe kin și eu, mere, ide, uram de nimeni. Provinciași, da, Pekinși, Gaetsnobito, Hong Kongis Institut, aseti instituti Baxo, Gaetsnobito, Taiwanis Institut, ic, sota, șemci troi bune, imit, moțulubi, Hong Kong scargat. Este ca șemci, aramoce, narom, Hong Kongi, șeier, tau, că voci celia, gasulia, tak ide Hong Kongis Institut, iar da, ima salut. Directorul Kendronelli Arșepta, Muad Gileșepta, Masa Cesic, Niasi Atriale, Basul Helșiecida, Rafona, Finarsi, Gataveci, Tabalate, Moismina, Arșepit, Hrebida, Misoada, Mere, Medavus, Iase, Tisekit, Fa. Adăugi, atunci când mai sunt gardi, vă trebuie să mă gândesc ce ar fi trebuit dublată, patarăți, ai însăde să te vari, ce să dai, ca să fii șoris, e sarasev. Arasev. Arasev. Ce să dai, o să fii șoris, e sarasev. Hehloz Kovici, da, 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 ესე იგი, პირველი შეთავაზება გააკეთა ჩინეთმა, რომ და თამაც როდის გააკეთა იცით, 84 წელს. აჰა. რამდენი წლით ადრე? 13 წელს. აბა. 84 წელს ის მათ გაუკვირდათ, რადგან ეს არის? არა, ეხლა უნდა დაიწყოთ ამისთვის ადება. ხო, თქვენ რომ ძანეთ რა ჩვენ აფხაზეთთან ჯერჯერობით აი ვერ დაიწყოთ, ეთნო დიალოგის დონეზეც კი არა ვართ, კაცო, რა რაღაცები გა. არ გიშოვენ, მაგრამ ჩვენ ნელ-ნელა უნდა მოამზადოთ სასტარტო შეთავაზება. აი სასტარტო, თავიდან უნდა უთხრათ, აი ჩვენ გვინდა შეთავაზოთ ეს. ნახავთ მათ რეაქციას. აი ახლა ჰონგ კონგის ინსტიტუტში რა ხდება, იცით? მე ვთქვი რა ხდება ჰონგ კონგის ინსტიტუტში, შეერთებული ერთად ხართ? ქართულებები კი არიან სტუდენტების ხრიდან, მაგრამ არ არის პროცესი მე ვთქვი, უმართავი და რა ხდება ეს ინსტიტუტი? ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი მიზანია. ჰონგ კონგელი ახალგაზრდაო რატომ გაცვლისო თავს ჰონგ-კონგელად? რატო ის ჩინელიაო? ამიტომ ჩვენ სწავლობთ ამის მიზეზსო. და ადამიანმა ერთ-ერთი მიზეზი საერთოდ იქ მაღალი ცხოვრების დონეაო. და მას გონია თუ ჰონგ-კონგელს იტყვისო, აი მაღალი ცხოვრების დონის მონაწილე იყვი გაქრულო. ამიტომ ჩვენ მუშაობთ ამ ახალგაზრდასთან და ათასობით, ათიათასობით ახალგაზრდა ჩამოდის ჩვენთან პეკინში, შანხაიში, სწავლობენ შეღავათიან ფასებში. ძალიან ბევრი რჩება ჩვენთან, ძალიან ბევრი ცოდნით აღჭურვილი ბრუნდება ჰონგ-კონგში და აგრძელებს მუშაობას. და ჩვენ უკვე ეს ურთიერთობები იმ დონეზე გვაქვს დაფანილი, რომ მალეო ჩვენ მაინც 50-წლიანი გადაგვაქვსო. ხო, 50 წელში არ უნდა ჩავიდეთ მათ შედასაქმებში. აი 50 წლის თავზეო ჩვენ ეს გარღვევა და ეს გაუცხოება არ გვექნება. Მიხვდი რომ რაშია საქმე? შედა 50 წლიანი ხო? ეხლა როგორ არის საქმე? აი საინტერესო რა არის? მათთვის ეს 10 წელი, 20 წელი, 20. ეს არ არის რაღაცა საშინელი, ახლა მე დღეს რომ მითხრა, მე ჯემალიცი რა 30 წელს მე შეიძლება აფხაზეთთან დავიწყოთ ურთიერთობა. მე გავგიჟდები რა დროს 30 წელია. ეხლა მინდა. ჩინეთში სხვა მიდგომებია, დროსთან იმართება მე თან დავთ. ეხლა ტაივანის ინსტიტუტი. რა არის ეხლა ეს ტაივანის ის? იქაც სწავლობენ როგორმე ტაივანელები დაამშვიდონ, დააწყნარონ, რომ ჩინეთს არ აქვს მიზანი ძალის გამოყენებით ამ საკითხის გადაწყვეტის, პირიქით
ეკონომიკური, ეფექტური, ყოველის მომცველი თანამშრომლობით ნელ-ნელა გადავიდეთ პოლიტიკურ რელსებზე. ამიტომ მითხეს, რომ რამდენიმე ათასი წარმატებული ბიზნესმენი ტაივანის საქმიანობას ეწევა ჩინეთში, შეღავათიან პირობებში. Da, ის ფულს რო შოულობს, მიაქვს ტაივანში. Მაგრამ ჩინელებს ეს არ უკვირთ. Და არ აღიზიანებთ ეს ამბავი. Da, ხელზე და რუშლია. Იმიტომ, რომ არ შეიძლება კაცმა, რომელმაც ჩინეთში შეღავათიანი ეკონომიკის საკაუნტებო ბაზის ხარზე იშოვო და გამდიდრდე და ჩახვიდე ტაივანში და ჩინეთი არ იყო. არ ამოხდება ეს. აი, ასეთი სერიოზული მუშაობა მიდის და დავამთავროთ ამით. რით? დღეს საქართველოს არ ჭირდება თბილის აქ სოხუმის და ოსეთის ინსტიტუტი? არ უნდა იყოს ასეთი ინსტიტუტები და არ უნდა სწავლობდეთ ყოველმხრივად პრობლემას? სამოქალაქო დაწესებულებები, მეცნიერები, არ მინდა მე ფორმიანი ხალხი, მე კი ვიყავ ერთ-ერთი ფორმიანი, მაგრამ ახლა პროფესორი ვარ 20 წელი, ხო? მინდა კაცო ყველაფერი ვიცოდე, რა ხდება განათლების ხაზით, მედიცინის ხაზით, ჩოვლებრივი ურთიერთობის ხაზით, ეკონომიკის ხაზით. რას ფიქრობენ ისინი? და ფაქტორები და ყველაფერი ეს მოგროვდეს ამ სამოქალაქო დაწესებულება ინსტიტუტში და ვიფიქროთ მომავალ რეკომენდაციებზე. რა უთხრათ ჩვენ თავრობას? რა გააკეთე? იქნება ამ გზით წახვიდე და ეს უფრო ეფექტური იყოს. ეს გზა არ ვარგა. ეს უფრო ხვალდაზეა. აი ასეთი ინსტიტუტები არ უნდა ფუნქციონირებს საქართველოში? არც არ ეძავენ, ბატონო ჯემან ორივე ხელს. სოხუმის ინსტიტუტი, აფხაზეთის ინსტიტუტი, კაცო. აფხაზი არის ჩვენი მოძმე ხალხი, ეხლა ჩვენ ეს ბევრს შეიძლება არ მოწონდეს ჩემი სიტყვა, მაგრამ არ შეიძლება თუ ჩვენ ერთმანეთი არ ცანით როგორც მოძმე, სანდო და სამომავლოდ კარგი პარტნიორი ადამიანები, ჩვენ ერთად ვერასდროს არ ვიცხოვრებთ. აი ეს მინდოდა მეთქვა და საბოლოოდ ალბათ მაყურებელი დარწმუნდება იმაში, რატომ მოგიდეთ ჰონგ-კონგს ხელი? როი გვენახა რამე კარგი და წამოგვიღო ჩვენთვის. ბატონო ჯემა, ჩემთვის ახლა ამდენი წელია მე ამ სტრუქტურებში ვარ, ამხარე ფიქრობ 30 წელიწადია და აი ჩემთვის მაგალითად თქვენი საუბრები და თქვენი მიდგომები, თქვენი აი ეს თუნდაც ის მეცნიერული ალყოდან გამომდინარე, ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად ნოუ-ჰაუ, სიახლე არის ეს. და თურმე ჩვენ ამხელა პიროვნებები, ამხელა ადამიანები ვიყავთ, ვისაც შეუძლია ფიქროს აი ამ ყველაზე მტკივნეულ პრობლემებს გადაწყვეტა. და რა იმაზე რომ იმას დაეხმარა, იმას და ეს არაფერი, ეს ერთჯერადია. ეს ერთჯერადია და ეს თანდათანობით უკვალოდ ხდება, უკვალოდ ხდება. აბსოლუტურად. არავის არ აინტერესებს. უქმედება დადებითი არა. არა, ბატონო ჯემო, აქ მოვლენ და მიიღებენ 1000ობით დაფინანსებას. კი ბატონო, კი. 10, 15, 20, 30 ათასიანი დაფინანსებას მიიღებენ, ამიტომ ჩვენი დევნილები ვინც აღარიან, ისინი 200 ლარიან დაფინანსებას აძლევდნენ. არის ეს სიმართლე და მე არც ხვენია მე ამ სიმართლეს თქვის. კი, მე გეთანხმობ, თამაში თავსები. დიახ. დიახ, აი ამის ფონზე ჩვენ იქნება ეს გავაკეთებინა, რაღაც იქნება აფხაზები ჩაგვეტო. ხოლოსო ძალიან კარგი იდეა აქვს ბატონ ზორაბ ხონელიძეს, ეს სოხუმის სამხედრო ცენტრის რექტორ და პროფესორს, რომ მას აქვს სტუდენტური დიპლომატია, ასეთი საუნივერსიტეტო დიპლომატია. კი, დიპლომატია. პრეზენტაცია გააკეთა ჩვენთან, მე გავეცანი მაგას ნაშრომს. არის აქედან ძალიან ბევრი რაციონალური რაღაცების ამოღება შეიძლება. რატო იცით, შვიდობითაა დათურთული უთერთობა. აი შვიდობითაა. ასე უნდა იყოს. მაგალითად ყოველ აღსანე ვებერ ფლადერნის მაგალითი ჩინელი ბატონო ერთი ფტიქის დაგნევა და ის ჰონგ-კონგი არ იქნებოდა რამდენიმე საათში, ხო? მაგრამ მიჩნეთ მე ზარ გააკეთა. არა, არა, პენსია ყოველდღე იყო რაღაც უჩქიანეცი კაცი. ის კი არის, ის კი არის, ხო, ის რომ აფხაზეთში რომ სულ სხვა სიტუაციები იყო. საერთოდ აი დროსთან დაკავშირებით ბოდიშ ვიხდი. არა, დრო აღურებს თაც არ იქნება ცუდი. პენსიობის პარიზში რო იყო კითხეს. დიახ. საფრანგეთის რევოლუციაზე რა დამოკიდებულება გაქვთო, იქ იყო სტუმრა. დიახ. და ის აი დრო მათვის რა არის ჩინელი კაცსა. და როგორ შეაფასებდით ამ რევოლუციასო და რატო ჩქარობდო, ჯერ ხო 200 წელი არ გასულა. 200 წელი არ გასულა. არ გასულა, ამიტომ დრო მათვის ესეთი ის არის. ბატონო ჯემო, მე ახლა მინდა რომ ისევ დავუმდე ჩვენ ამ ჰონგ-კონგის საკითხი, იმიტომ რომ ძალიან მენიშნა და ძალიან ის სხვათა შორის ეს
Citcoț nobilia, magram arțaris nobilia, zustatez cu ei, se sanește în ecologie, se sanește în idei, magram, rugurpi crot cu ei, esi otvara diplomatii, da, saite se otvara diplomatii, scamarciu. O, ratfa. Triumfi. Ratfa, da, era ca și situație, ratfa, triumfi, o diplomatii, esi o, rai, cit, ai, pelaze, titi, camarciuba, romansat, sapuzlate, doconiereba, zibrzne, da, tavi si pernici si poarubli. Aia si poarubli perierta. Da, mi-am gata, am si prebuli varom, ase lamazat, ase mșidovit, ase mșeniera, da, am tavi si esu kertova. Mi-am tu neba s-a mom semt. Da, ne, da, da, da. Inda, icodec, ma prebel marom, șevi sale, ce în Bosnia și Hercegovina. Aia si san sa interesul. Sa interesul rame ico, ac ico urtule simt gomareva, conflictist, tu asa zirzit. Ჩვენზე უმძიმესი მდგომარეობა ერთი სხვრი იყვნენ სერბები, მართლმადიდებელი ქრისტიანები, ის ცხოვრობენ იმუნივად, ხორვატები, რომლებიც კათოლიკურ საქმეებას მიყვებიან და ბოსნიელები მუსულმანები. Ხოლო სამი სარწმუნოების წარმომადგენლებს ჰქონდათ კონფლიქტი, საომარი კონფლიქტი, რომელთან ჯუჯავდნენ ერთმანეთს. რელიგიური იყო ალბათ. Да, რელიგიურიც მერე ამას ერთობდა ტერიტორიული კონფლიქტის მერე Serbetis națiunile მოსახლეობის ამაგრებდა უკან სერბეთი, ხორვატიის მოსახლეობას ხორვატიის სახელმწიფო და ბოსნიას მთელი მუსულმანური გარემოცვა. Აი ესეთი რთული ვითარება და აი აქ მოხდა სასწაული, შეიქმნა ქვეყნის მართვის მოდელი, რომელმაც დაამშვიდა და დააწყნარა ეს ხალხი. მათაც ვერ გაიყვეს ხელისუფლება. გამიგეთ? Ვერი, ეს სულ ასია. Imas mai tizala ubleva, mi-a naclebi. A care telecomplic? Dar am ui gonez, dar ui picres. Juristii gahlavat, ma cam aze pretenzia, politica și ce mi s-a cum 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 ახალ გადაწყვეტილებამდე მივიდოდნენ, ხო? Იყვნენ რა სადარი ასეთია, ასეთ წობა არ არის, ასეთი მართლობა არ არის. ეს სახელმწიფო სამართლის და იმის რაკა თეორიის წინააღმდეგია. რა სიგონეთ, ამას რო იგონეთ? Კაცო, ვიღაცამ პირველად ხო გააკეთა. ესე იგი, ვიღაცამ ხო გაბედა ესა. Და რა, აი რა გააკეთეს ბოსნიაში? ბოსნია-ჰერცეგოვინაში. მოილაპარაკეს. Albright-ი ხელმძღვანელობდა ამას ყველაფერს. Და შექმნეს მართლობის ასეთი სისტემა. Აი, ერთ-ერთი წარმოიდგინეთ, სამი პრეზიდენტი ყავს დღეს ამ ქვეყანას. 97 წლიდან. Სამი პრეზიდენტი. Ერთია ხორვატი, ერთია ბოსნიელი მუსულმანი და ერთია სერბი მართლმადიდებელი ქრისტიანი. ორივე 24 წლის ვადით არიან არჩეული თავის რეგიონში. Mere sami prezidenti modis centrshi da saprezidento sapcho martavs Bosnia-Hercegovinas. Sami prezidenti, ogon. Ogon, ekhla im samkats erti uprosi chirdebat. Da tito 24 tvi arian tito am sapchos tavzdomare. 24 tve. Da orjer uzet isa, rakvia. Tavzdomare. Varvati aris da orjer uzet isa, rakvia, tavzdomareoba. Es erti. Მეორე მნიშვნელოვანი რაც იყო ჩემთვის. Თუ პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას, პარლამენტიც ასე სამ შემადგენლობით არის წარმოდგენილი: ხორვატები, სერბები და ბოსნიელები. მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელიც ეხება ხორვატს. ხორვატიას ეხება. აჰა. Და ხორვატია საპარლამენტო ნაწილი ხორვატებისა არ არიან თანახმა ამ გადაწყვეტილების. Მიდის ეს გადაწყვეტილება საპრეზიდენტო საბჭოში და თუ ხორვატიიდან არჩეულ პრეზიდენტმა თანხმობა არ მიცა, საკითხი უკანონდება განსახილველად. Ისე უკანონდებოდ. Ეს არაფერი, უფრო რთულად არის საქმე, როცა საპრეზიდენტო საბჭო გადაწყვეტილებას მიიღებს, არ მოეწონება პარლამენტის რომელიღაც შემადგენლობას, ან ხორვატებს, ან იმას რა ქვია, ბოსნიელებს ან სერბებს, ხო? ასაჩივრებენ საკონსტიტუციო სასამართლოში. Ეხლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ,
Hanis ham momesme vokom, edhe mare chem qustatsvot teba zan imat tsudat. Mauqanot mosamartlebi uchkhovetidan, chveni mosamartlebi ar varda. Martsajulebas arakhortseleben samartlean da ari kho es ari nu gautavebeli gautavebeli is aris dava amaze. Ama es kide salge problema da. Politikis salge problema ek da salge mjelobisagania. Me iku talian ber mosamartlebs visnam da udes patvisam umetesobas. Visats visnam. Ехла რა არის? Ამ საკონსტიტუციო სასამართლოში იფიქრეს, როცა ამ მართლობის სისტემას აყალიბებდნენ, რომ რაღაც ისეთი უნდა ჩავსვათ რგოლი აქ, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს და ამათ ყველას დააშოშმინებს. Და 9 მოსამართლეა საკონსტიტუციო სასამართლოში როგორც ჩვენთან, ჩვენს 9 მოსამართლე ქონდა. Ამ 9 მოსამართლიდან 3 არის უცხოელი. აჰა, ოღონ როგორ იქნებდნენ, იცი? Არ უნდა ესაზრებოდეს ბოსნია-ჰერცეგოვინას გარშემო და არ უნდა იყოს ნაცხოვრები არცეთ რეგიონში. ამიტომ, როცა ასეთი რთული საკითხი წარმოიშვება გადასაწყვეტად, რთული მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში და თუ ეს სამი მოსამართლე არ იქნება, თანახმა საკითხი გადაწყვეტილი არ არის. Აი, ამხელა გარანტიებია და ავად თუ კარგად, მე უფრო კარგად მინდა რომ იყვნენ, ბოსნიის სახელმწიფო არსებობს. Დღეს ბოსნია არის ჩვეულებრივი გაეროს წევრი სახელმწიფო და იქ შეერაღებული კონფლიქტი ყოველ შემთხვევაში არ არის. გამორიცხული. უნდა გამოირიცხა. გამოირიცხა ეს დასრულდა, დამთავრდა სარაევო აღიარეს დედაქალაქად. როგითხათ ახლა რომ ძალიან განვითარებული და ძალიან წარმატებული არ არის, მაგრამ რაც თავარია კონფლიქტი არ არის. და ეს ხალხი, რომლებიც თვლიდნენ რომ შეუძლებელია მათი ერთად ცხოვრება, ერთ სახელმწიფოში ცხოვრობენ. დავაკეთეთ ამაზე კარგი სახელმძღვანელო, ის კონსტიტუციაც თარგმნეთ მე და სოფომ მიდელაშვილმა და აი კონსტიტუციას რო წაიკითხა, ეს რა არის ის? რაღაც აი შეიძლება რომელიღაც პლანეტაზე იყო და იმ ქვეყნის კონსტიტუციას კითხულობდე. ჩვენ კონსტიტუციებთან შედარებით, იმდენად გარღვევა არის. რა თმინდოდა მე ახლა ეს ჩემთვის, როგორც კლევარისათვის. მინდოდა იმისათვის, რომ ჩვენ აფხაზებთან და ოსებთან რომ მომნახავთ საერთო ენას, სახელმწიფო მართვის მოდელი ნებისმიერი შეიძლება მოვიფიქროთ, რომელიც მისაღები იქნება ყველასათვის. და არა ის, რომ აბასად არის ამნაირი მართველობა, აი ბატონო, არსად არის ამნაირი მართველობა, მაგრამ არის ამნაირი მართველობა. აი ეს იყო ჩემი ამოცანა და ჩვენ ეს შევძელით. ბატონო, ძმა, დიდი მადლობა, მოკლედ. ჩემთვის რა ამოთო ჩემთვის ჩემი ტელემოყურებლებიც თქვენ დღეს აღმოჩენთ ზამბები და მე მართლაც ეს ჩემი იდეა იყო მე კი ვიცი მე თქვენ გიცნო მე გიმოწმე თამას და მაქვს მე ამისი პატევი რომ თქვენ ძალიან მიხარია რომ თქვენ გიჩვენეთ თქვენს შემოქმედებას ვაფასებდეთ თქვენს პიროვნებას და ასე შემდეგ მით უმეტეს ჩვენ სხვა შეხებებიც ჰქონდა მაგრამ ამაზე სხვა დროს ალბათ მაგრამ პარალელების გავლება, მსგავსების პოვნა, აი ხონგულს უნდა იგივე სერბეთთან, თანაც ახლა მე როგორც ახლა მე კვლევარი გახლობავ და ჩემი ლეცენტავზე თქვა ეს და მართალია ილია ჭავჭავაძე არის ჩემი კვლევის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, მაგრამ ილია ჭავჭავაძე იმდენი რამეა ჩამარხული როგორც ქართულ ენასა და როგორც ილატო დიანე ზოცემ ამბობს რომ ამას ალბათ ისევე პოქები დაჭირდება რომ ეს ბოლომდე გაშიფროს ქართულმა ხალხმა და გამოიყენოს მის სასარგებლოდ და ამიტომ რა მსგავსება აი ეს მსგავსებები მე უკვე ვატყობ რომ ბევრი მსგავსება არსებობს როგორც ჰონგ-კონგთან და ჩინეთთან აი ამას შეიძლება საქართველოს ამაზე ძალიან სერიოზულად დაფიქრება ახსენე არსებობს სერბეთი და ბოსნია-ჰერცეგოვინა რაც არის ძალიან მაგარი მაგალითია ძალიან მაგარი მაგალითია აზერბაიჯანი ეს ყველაფერი ეს ჩვენთან მიმართებაში თქვენ მაინც რას ფიქრობთ აი რაციონალური რა შეიძლება იქიდან აღიბოთ და აი თქვენ დღეს რომ გითხრათ რომ ბატონო ჯემალ გახოგეთ თქვენ აი მომზადეთ და თქვენ ახლა მოდით მოგვეცეთ კონცეფცია იმისა რომ როგორ უნდა დავაბნოთ ჩვენ ახალს და როგორ უნდა დავაბნოთ ჩვენ ხო ახლა ცხინვალი აი თქვენი აზრი ხო ეს არის ყველაზე რთული კითხვა სადაც შეეუნები ხოლმე ჩემს ახლობლებს რომ მე რო ვიყო ჩემ თავში ბოლომდე დარწმუნებული რომ ეს გზა გამართლებს გადავდეთ თავს. რა თქმა უნდა რთულია აქ კონკრეტული სხვა, მაგრამ რაღაცა უნდა თქვა, მაინც კვლევარი ხარ და ამდენ რომ მუშაობ, რაღაცა უნდა მონახო ისეთი რაციონალური, რომელიც იქნება მისაღები აფხაზებისა და ოსებისათვის. თავარი პრობლემა ეს არის. რა თქმა უნდა მათ უკან რუსეთის გაზა ეს კიდე ცალკე პრობლემაა. ეხლა რა მინდა გითხრათ?
მე ვფიქრობ, რომ პირველი ჩვენ რითაც უნდა დავიწყოთ, მთელ მსოფლიოს გასაგონად უნდა ვთქვათ და თუ დაბალი ხმით ვერ გაგვიგეს, უნდა ვიყვიროთ, რომ ჩვენ გვინდა აფხაზებთან და ოსებთან მშვიდობიანი სახელმწიფოს მშენებლობა. ტიპი სახელმწიფოს უნდა იყოს მშვიდობით გამშვალული, მშვიდობით გაჟღენტილი. Იქ ისეთი გარანტიები უნდა ჩადო, რომ არ უნდა იყოს ომის წარმოშობის საშუალება, კონფლიქტის წარმოშობის საშუალება, აგრესიული სეპარატიზმის გაღვივების ასეთი ვარიანტი არ უნდა არსებობდეს. აი როცა ეს იქნება, მაშინ ის არის გამძლე სახელმწიფო, მშვიდობიანი სახელმწიფოს მშენებლობა. მაგრამ მშვიდობიანი სახელმწიფოს მშენებლობა დაწყება თავიდანვე, რა თქმა უნდა, რთულია, უნდა მეორე მხარე ყავდეს მეტნაკლებად დაინტერესებული. ამიტომ ჩვენ აი ახლა რაზეც ვმუშაობთ დამწუთავს ჩვენი ჯგუფი, ეს არის მშვიდობიანი სახელმწიფოს მშენებლობა, მშვიდობიანი კონფლიქტის მშვიდობიანი ტრანსფორმაცია აფხაზებთან და ოსებთან ერთად. კონფლიქტის მშვიდობიანი ტრანსფორმაცია აფხაზებთან და ოსებთან ერთად. მაგრამ წინ უნდა წაუმძღვაროთ მას აუცილებლად მშვიდობიანი ეკონომიკური თანამშრომლობა. ეკონომიკაში უნდა გავიამხანაგოთ. ეკონომიკაში უნდა გავიამხანაგოთ ეს ადამიანები. ამ ყველაფერი არის დღეს ჩაკეტილი. ეხლა მე რა თქმა უნდა, ამ წუთას პოლიტიკური საქმიანობას ვეწევი, მაგრამ პრაქტიკულ საქმიანობაშიც ძალიან ბევრი წლებია გატარებული და ისე მახსოვს აი როგორც გუშინდელი დღე, ერგნეთის ბაზრობა. დიახ, მე ვიყავი უშუალოდ საბჭოს დინის მოადგილე, საჯაია იყო მგზარი დივანი, მისი მოადგილე. მე მიმყავდა სამართალდაცვის ორგანოების მუშაობის კოორდინაციას ხელმძღვანელობდი და შევარდნაძემ დამავალა, რომ იქნებ ითავო ჯემალ, შენ იყო თავმჯდომარე, ჩართე ჯგუფში, ვისაც შენ ჩათვლი საჭიროდ და ჩადით ერთხელ ერგნეთში და ნახეთ რა ხდება ამ ერგნეთში, რა არის. ერთი ჯგუფი მეუნება ერთს, მეორე ჯგუფი მეორეს, მესამეს და დიახ. და მე რო გავიდა ცოტა დრო, ერთი 15 წუთი, არა, ესე არ გამოვალო. მოდი შევთან სახელმწიფო კომისია და კომისიის თავმჯდომარე იქნება ჯემალიო. და ჯემალი კომისიის შემადგენლობას ამოგვიდგენს ხვალმე. და ასე გახდე აი ამ კომისიის თავმჯდომარე. ერგნეთის ბაზრობის შესასწავლად. მართლა სასწაული იყო. კობან არჩემაშვილი, ჩვენთან მუშაობდა შევსაბჭოში, ვალერი ხაბურძამია, ხო. თელი კადრი, ნუგზარ გაბრის, ნუგზარ ბაბუციძე, ნუგზარ ბაბუციძე ცხინვალიდან იყო წარმოშობით და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აი ესეთი ადამიანები გავერთიანდით და ეხლა გვინდა ჩასვლა ერგნეთში. Ну და ოსეთის ტერიტორიაზე შეხვიდე და ჩემი ავტომობილით სამსახურის და კიდევ ერთ სამსახურის ავტომობილით ჩავჯექით ერთი 6 კაცი და ჩავედით ერგნეთში, გადმოვედით მანქანიდან, ზოგმა გვიცნო, ზოგმა არ გვიცნო, დაიწყეთ აქ სიარული და იდის გაქანებული ვაჭრობა, რა ვიცი, ყველაფერი იყიდება თუ რამე შეიძლება და მე ვთქვით, რომ კარგა ხანს დავყავით იქ დრო და მოდი ახლა შევიდეთ ცხინვალში, შევედით ცხინვალში, არავის არ გაუჩერები ვარ. ეს არის 99 წლის ბოლო. არ ვიკმარეთ ეს და ზნაურში ავედით. აი წარმოიდგინეთ თქვენ, ზნაურში ავედით. მერე ჩამოვედით უკან. ნუგზარ ბაბუციძის მშობლები ცხოვრობდნენ ერთ-ერთ სოფელში, ხო, დამავალთან სოფლის სახელი და იქ გავჩერდით, ვისადილეთ. დაუბრუნდით უკან, ჩამოვედით თბილისში, არავის არაფერი არ ოგითხრია, გასო თბილისი საქართველოს ნომრებით რა. იმდენად აი ამ ვაჭრობამ ყურადღება გადაიტანა აღმისემლობაზე და ფულიშოვნაზე. ფულიშოვნაზე. მე კიდევ ერთხელ ჩავედი, იქ ნახე ჩემი ახლობლები ოსები, შევხვდით ცხინვალში, დავჯექით, ვილაპარაკეთ ერთმა ჩვენმა ყოფილმა თანამშრომელმა. ასეთი რამე მითხრა. ბატონო ჯემა, აქ რა ხდება, იცით? ადამიანები, რომლებიც სისხლის აღებას ნატრულობდნენ ერთმანეთისაგან და ანგარიშსორებას, ეხლა იმაზე დაობენ და ჩხუბობენ ერთმანეთთან, რომ შენ ჩემი ვალი გაქ იმ საქონლისო. ასე შეიცვალა ადამიანის ფსიქიკა. აი ამ ვაჭრობამ ეს იცის. სხვა შორის, 18 საუკუნეში ყავდნენ, ერთ დეტროა იყო მეცნიერი, რომელიც ამბობდა, რომ გაცლა
sari cuvela se sau câte sus așvaleva, adamiane bici șerige bici, vâcmo, adamiane șerige, cum lasi găsesc? Ai amit o picro prom, rada țaruna da gudides, cien una camum na hot, iseti economicuri, zebi. Rom abhazeti satui se sa interesoie costa, aiak guinda, cien Europi seriozuli tahmaleva. Tu Europa ita vepsimas rom, ai magalitat, da kutavs nebas, შემოვიდა vida abhazeti tam producția, gaiara sa cartvelo, mohta misi markedeba, an șeputva, an ragat sa bolau sa coneli sa chemino, da gavida i se ogot sa cartvelo producția, povelgori da begris gareșe. Vinigeps, pirueli abhazebi gebe, ereciuni gebe, da, urtetomas barco. Tavispal economicul zone, salsahat. Salsahat. Ai, robor, ai zis, ce n-aș fi risi și greșit, dar e greșit, dar mere, sa ca și cum s-ar tot da hora, e salsahat. Da, da, ora zevita. Risi și greșit, e ci mașin. Păi, ți trebuie ora, risi, oțai se face o bazalie, am uitat de bada, ala contingentia, ceartulit, narcotic, se face o bagacita. Pătare, era risipa ceva moții cine tale. Ucă și și gacita. Emisarul este cu controlul care nu se ignora. Păi ce ne tiza la vaps, ne ti mobilizeva și vizile. Emisarul ce ne seti urtier tobevi, criminalul urtier tobevi, dar gada vaccinul. Va controlat. Va controlat. Ehla, am economicul urtier tobevi, auțile vlad. Mă pe baic, ce am făcut problemi cu gada ceva, auțile vlad. Da, va interese, dar ai ugoret. Ჩვენ გვაქვს უვიზო მიმოსვლა ევროპაში. Თქვენ რა გონიათ, აფხაზეთის ახალგაზრდობას არ უნდა არის, ძალიანაც უნდა. ძალიანაც უნდა. უნდა. აი, მაგრამ გეთე პასპორტსაც იღებს, რომ იცოდეთ, მაგრამ აბა, მითხარით ევროპის რომელიმე ოფიციალურ სტრუქტურა ჩავიდა აფხაზეთში და უთხრა, აბა იფიქრეთ იმაზე. თუ თქვენ ინებებთ ქართულ პასპორტს, თქვენ ჩამოყალთ თავისუფლად პარიზში. Ესე იგი, ჩვენ ევროსტრუქტურების დახმარებაც გვჭირდება. Იმისათვის, რომ ისინი დავარწმუნოთ. Ეს იქნება. მარტო ჩვენგან არ უნდა მოდიოდეს. მარტო ჩვენგან დოგის ფაქტორი დაბალია. რაღაცა დრო მოვა, მე აიწევს ეს, მაგრამ ეხლა არა. ამიტომ ჩვენ ევროსტრუქტურებმა მარტო საზღვრები კი არ უნდა ათვალიერონ გარედან, აბა რა მდგომარეობა იქე და აქე. არამედ შიგნით უნდა შევიდნენ, შიგნით. სხვა შორის, ერთი სამი წლის უკან ბოდენი ჩამოვიდა და ჩავიდა სოხუმში. აჰა, ბოდენი მართლა გაიჭრა რა ამან. კი, ჩამოვიდა და მე მოვიწვია მე ტექნიკურ უნივერსიტეტში, ჩემგერჩიის და გავახსენდი, მაშინ უშორის მინისტრი ვიყავი და მე ვუთხარი, აი მაშინდელი სოხუმი და დღემდე, ნუ რა თქმა უნდა ეს სხვადასხვა რამეა, მაგრამ ნელი ხმით მელაპარაკება, რომ მე ახლა მას არავით არ იმას დისკომფორტს არ უქმნი და არავით არ იმას. ნელი ხმით მელაპარაკება, რომ ძალიან ბერ ახალგაზრდობას აინტერესებს დასავლეთი. მოდი ნუ შეუშვით მათ ამაში ხელს. თქვენ კი არ უნდა იჩხუბოთ და იყვიროთ, რატო ჩავიდა ბოდენი იქ? პირიქით, ბოდენები ჩაუშვით იქ. აი ასე მელაპარაკა ბოდენი. აი ზუსტად ბატონო ძე ახალ თქვენ ერთი შემდეგი მორიგი თქვა იყო ჩემი ზუსტად ამასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ უკვე თითქმის გაეცით ამას პასუხი. Ai Margarita, ra pachet ce-o tavază din ce-o întrezi, abhazet, da, tunda tu seps, cum? Ra pachet, ai fost atât de mult la sfat. Ai fost pachet și m-a gândit, băi, braț, și heba sa hem tipo e vrut mult scoba, se ha rami, da, ghit fraticit, o la zis tu li e sicne. Și dobor sa hem tipo și mi scoră. Ne pic pe prom, abhazet, una e tot armă de genul, republici sa hit, are avitare autonomia, se tot autonomia, mistro, țavita. Țavita, țavita, ceile pe autonomie, olchi, autonomie, republica, pahare, ara, ara, patono. Republica, abhazetis, când s-a potrivit status. E clar, ato, medii, dihani, am zis, alo, da, nu se alo, da, ați modelit, ma, ca te buli, rogoruna, ca da, națiile, supravam, ovale obiectiv centru sa socum sa dat fili șoriz. Cum? Aici ar mai bine, că în Ucraina situația. Ce ram de nițeli a mei dava ima zerom, Donbass da Lugansk, mi se încasă că trebuie status. Arța vida Ucraina, ma zedem, ce tot a pe reguli tauci. Mă era Xeni, șeleva arvici, se cum se vrea vize zebida, verhul de bira și asar pe magram. Categoriul lat, hitho, da. Mai ce-o rusetic, ca să rom, Donbass მინიჭებოდა განსაკუთრებული სტატუსი. Რა იყო ეს განსაკუთრებული სტატუსი? წელი დავა იქ რაზე იცი. ხანახშირი მოპოვებული, ხანახშირი როგორ გადაანაცვლა? ერთეულია. ეხლა Donbass-ი ამბობს, რაც მეტი დამჩება მე ხანახშირი,
mi-tu prometi puliganici te bada, mi-tu pro gargat itzchore ce mi-chal. Ai? Coda. Amit o mel picro, savse bit misave bikneba, aseti statusi, abhazeti s respublika, sakartveloshi. Rache teba oset. Vigot federaciuli, da? Araperi. Mergune, trom, cven, tu, raime, ahali, originalului, modeli, arșeukeni, sahemțiu, martolului, teritoriul lui Moscovisa, da, sahemțiu, martolului, schom, ise, ehla, razgvak, imit, verdavi, brunet, abhazic. Sandu Haro, cven, construcția, și raguiceri, ești. Ați fost în timp de gheață. Rasa țarul tarul, dar am deget cu pida. Ehla, ramin argamovi, da, ce am zis, im constituții, ahali, redacții, autore, bilom, etpat, ehla, dar uște, da, vila barakot, rași, ia, sakmi. Dar ce zveli redacția, am mimatulevit, dar are zveli redacția, rom, Sakartvelos, teritoriul Moscovisa da Martvis, ahali modeli și ikneva mașin, roca, agdgeba, jurisdicția Sakartvelos, tel teritoriazi. Ragamodis, rom, Gerona Șeuie tot apraze de oset, dar mere vi picot, rana e modeli vechi. Ara, pardon, pirechi tu n-ai tot, Ger modeli nu știe tot. Ara da, construcția și are da pic cine bolide, rață. Mă pic de promul. Ara da, sorry. Mere și eu unde și eu ți-o alot? Rață mă unde. Parlamentul era... Ai echla, ert magalizat. Mi-a rață unde e, bă, da, interesant. Sfașul ți-ar mi-t fi, ai es... Ce nic, din așa și bebi rață e bigoaz, da, ai ții, în așa. Ert rață să uit, că dacă am ase gulian adhart, mă zati nebuli, da, ase gulișet, givat, Sakartveloze, pirvelic și da, mere, o alaze. Ai, rada și alte bai imit, rom? Mertva da, mă uit, am zis, rom? Prezidentis, rezidenția, Sakartvelos prezidentis, rezidenția, da, adgil san opeli, sohumijos. Ai, rada și alte bai imit. Samagerot, is abhazic, asi, tlis rom, prezidentis, sohumši zis. Premier-ministri tvilisi zis. Ara pericola merda ingre, amit. Ovela, didi stumari, ceva, ger sohumši, da mere tvilisi ceva. Ara pericola așa de amit. Samagerot, nas zis, când stai ekne, bai si, este anomis. Este anomis. Prezidenti, premier-ministri, sa samatlo heli subleba, a se unda igos. Ehla. A doua șeleba, tu. Ra, ra, ra. Atunci se tu șeleba, ipot, concentrat. Sa bun, sa samatlo, ikra doua șeleba, ipot. Atom. Ari aseti sara akia chuen gaqs sakhmtsba auditi samsakhores qadre kontrolis palata itsi. Mas zalyan did zalaubleba aqs. Es seriozuli datsebuleba. Sabiujeto sakhsrebis kharchvis kanonierebas amotsvis. Zal amas didi raunda iqos, kho? Rato ar sheizleba es datsebuleba tskhinvalshi btandebodes. Moshorebuli qolas gam da medio meti obyektorobit ikneba datsuli is. Ho, meti obiectorobit ikneba is datsuli. Ekhla amas rasva, ert-erti magaliti moiqvane ris, rom pikri da mzhelova am sagitkhedze, sheileba zalyan bevr variantshi da sauketesoebi unda momnakhot mere, romelis misaghebi ikneba imatvisaz da chventvisaz. Ekhla ert momentze getqvit da emgoni chveni dro amoitsoba ra ari ekhla es. Sheguli ret 5 tote gvas kido. Taiwan. Taiwanul cu ea, Hamas. Ii changa își sfârșește suplimentul de gândire, da, changa își metaboromi da, ii pe om thalis n-am să modeli. Te, cum de așa rulează Taiwanul, mai întâi rulează thalis. Thalis. Consulii. Thalis mai întâi rulează consulii. Ti dar ei dar ei. Moglet. Proța am Taiwanul institut am condat, că tânăm șoarele ca își greșe, tânăm sau țarma azrma, da, mere am azrse arconia, cazele pe sau gris. Rom. Chineții s-au hotărât Republica Arsebos. Andros, Chang Aisis, Helisulba, Skonda, pretenzia, Melor, Chineții s-au hotărât, da? Isi, odit, Hans, ca ero și ceva, ti ci, ho, da? Mere Chang Aisulba mortă, da? Era Chineții s-au hotărât Republica. Ai vani arare. Ho? Ai Chinele de ambobe. Sieti, Moazronia Damian, Vicroța, Utetron, Con. Ce ni mazeți chivat în zadă? Taiwan chiar da varcot. Cine ti da varcot? Ce nu știm cine s-a hotărât răsului ca? E signeva cine ti-o? Ce n-a tam? Ca el tine bun. Nahet? Midian, la perze. Midian, la perze. Bun, problema ca dați des. Dar mie rogor și am tocmai când ai zis ce în parlament și ești și diruați lui suca. Ce m-a ahlobel, m-a rămas să trebuie să-ți o trebuie tot bărbat.
რო დავიწყე მე რა აი განსაკუთრებული სტატუსი რომ იმცეთ აფხაზეთს, იმცეთ ისეთი უფლებები როგორც ჰონგკონგს დაუტოვა ჩინეთმა, ქონდეთ თავიანთი საბაჟო კოდექსი, საბაჟო კოდექსი, ნავსად გურში რო შემოვა ტვირთები, მან განაბაჟოს და შემოსავლის დიდი პროცენტი დარჩეს მას. ჰონგკონგიდან $1, ჰონგკონგური დოლარი არ მოაქვს ჩინეთ ცენტრალურ ხელისუფლებაში. არ მოაქვს. მიუხედავად იმისა, რომ 20-ჯერ უკეთესი ცხოვრებაა იქ. Ara, conde tkveno, ჩვენ უნდა დაგეწიოთ თქვენო. თქვენ კი არ უნდა დაგეღვანოთ ჩვენს დონეზეო. ჩვენ დაგეწერით თქვენო. ხო და ამიტომ რატომ არ უნდა კონდეს ეს ყველაფერი? ხო და დავიწყე მე ამაზე ძალიან აქტიური საუბარი, თამამი საუბარი. Და მითხრა რომ მე რომ დამთავრდა ყველაფერი, რომ არა ბატონო ჯერმალ ახლა ჩვენ აფხაზეთს ვერაფერს ვერ დავუთმობთ. მოთხარი მოიხედე ახეთ. აფხაზეთს იცი როდის შეიძლება დავუთმო რამე ან ოსეთს. თორცა ჯიბეში რამე გიდევს. Tu ce vei șerpi, iar ghidem, raunda da ultimul, raunda mice, miuțet, iset, romelic, sa cartul o să arde aziane, sma gram, abhazec, micem, scanitare, mic, dit, stimus, cargit, schore, bal, sa ce vreau. Schore, mi doni ce gili, e fel, ține, mă uit, e fel, e fel, e fel, e fel, pozitiv, ripiro, ne bai, ho, ne hla, zalian, programe, sla parako, ați zis, cam, scobil, vașem, zalian, ripiro, ne bai, ho, bagapși. Te-ai făcut orgir cu nașe, cu drept, ai făcut și italian, filitare, vași. Progresul migrației. Progresul migrației, progresul lebită. Asta e cartelul tău, sau ca și el, ca la perida. Aca e adamant, ar fi scola, aca și mai ce nu te da. Ce mai să nu-i ușa lui Adam, nici nu. Ai mitul metes, da, e sracuia. Mega auto, eu se lenu, mi-a avut masta în stungrat, ca e romcea lui Pana. Telisoful mi-a avut, dar a halatul n-am legat. Vreau să spun că am mere, visabile, da? Tu ai romit citrari, eu, meu, ai înțeput lio, rom, argiți horeba, e problema asta, da, ce pot să înșel, argiți horeba. Este acut harit. Se vor nazi, se vor nazi, tu ai rom, mă duc în ceamul lui Manu Davac, pentru că trebuie să venim și ne bare, tiroli scolada, intofis, s-a spus că Filisul este cea mai bună. Medi era pe liar și îndebut. Cea mai bună net, hame, torment să ați cam atare, halfit să da o pili. Dar atunci, ai zis, Irul s-a spus la școală, a rodat în Ahada, Induri, s-a spus că Filisul. Verți armoid, medi, tot Filisul, am și ne-a vrut amintis. Ce nu știți armoid din eu? Am hăla și nu vreți așa net, o ceapt cu el. Dar așa ne-ați gai mie ora, rog, ai zis, argiți, fără, piscă în gaură, vi s-a dat în stoaleți, da, guliță. Păi, din nou, mă mai înțeleg, Boris, mi-am din me. Când am făcut misama, se ehete, se ta iribat, da, pira, se ta upro, naclebat, mă gram mai înțeleg. Raspic, rupt, când ai trebuit să vadem soplio, mi-e factor privat, salian, didir, hevede, mi-e soplio, și da, nu aflam nici în centrul altă mea, mă gram, rașele, ba, mă înțeleg, ragale, rașele, ba, să catruze, mă aflam. Modi, ასე ვთქვათ რა, მე მაინც ფიქრობდი რომ შეკითხვა იქნებოდა ამ დღეს ჩვენ შეხვედრაზე. Მე ჩემს დამოკიდებულებას ვიტყვი, ხა ყველას ვიცი რომ არ მოეწონება, მაგრამ რა ვთქვა არ შემიძლია. Რა უნდა ვთქვა თავ ზარში, რა ვთქვა არ შემიძლია, მაშინ არ იქნება ჯემალ გახოლიცი, არ ვიცი, მე მიქნები და დღეს რომ ჩვენი ხელისუფლება იჩენს წინდახედულობას და სიფრთხილეს ასეთი მას არასდროს არ გამოჩენია. Და მე მათ მადლობა მინდა უთხრა. ჩვენ უნდა ავიცილოთ ყველანაირი ომთან მიახლოებული ასტეროიდები. აი, თად ასხლეტილიც არ უნდა მოხდეს. Ია, ასტეროიდები დავიცილოთ. აი, ასხლეტ ხო შეიძლება აი ისკიდავს, ყიასაც ისკიდავს. ხო? აი ისიც არ უნდა მოხდეს. Და ჩვენი ხელისუფლება ამ თვალსაზრისით ძალიან სწორად იქცევა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სიმხთალეში უთლიან ამასაც. ზოგჯერ ღალატში უთლიან, რაც არ არის სწორი. არ არის სწორი. მოდი ახლა კიდევ ერთი გარემოებას გავუსვათ ხაზზე. აი, რა არის საჭირო? საჭირო არის გვინდა, არ გვინდა, ის მოეწონება, არ მოეწონება, რა შეიძლება მეტი კონტაქტები ჩვენი ხელისუფლების და უკრაინის ხელისუფლების. იქ მესამე ზალა შვარში არ უნდა დადიოდეს. Და თავი ჩუაზე არ უნდა დაყავდეს, ან ერთი ან მეორე. რაც დღეს პირიქით არის. ხვასი არა? ეხლა მოვისმინე მე ამდილით შემთხვევით, რომ გადაწყდა საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მიდის უკრაინაში და უკრაინის
parlamentul თავმჯდომარესთან იყო წუხელი ინტერვიუ და ის ელოდება ჩვენს აი ნახავთ ჩავა ეს დელეგაცია შეხვდებიან და რამდენი რამე გაიყო და დაალაგდება სულ სხვა ვითარება შეიქმნება და მას ხარ ჩავითვლიან ჩვენ ძალიან დიდ შეცდომადან არა არავითარ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში აი მოდი გულწრფელად მითხარით აი ადამიანთან რო გაქვთ რაღაც სიუცხოვე რაღაცას ფიქრობთ რომ ის თლად კარგად არ გეყურობა ან შეიძლება მტერიც არის თუ მოგიშინჯიათ მასთან სიახლოვე და იმ სიახლოვით მოიგეთ თუ არა კი აი სა ძალიან სიახლოვე ყოველთვის მომხდარა ასე დავლაპარაკები ვარ ადამიანს და სხვა ვითარება იქნება იმ წუთას მართალიდან ბატონო ძმა მოკლედ ჩვენი გადაცემა უგედასაც ხდებოდა მე მინდა ჩემოძივი ფასო ტელემოყურებულებო თქვენი სახელით ჩემი პირადა ჩემი სახელით და აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს სახელით ბატონ ჯემოგახულით ეს პროფესორს და მერე კიდევ სხვა რეგალიების გაჩენ მას და ეს დამსახურებული რეგალიები მე მას უნდა დიდი მადლობა გადავხატო დღეს იმისათვის რაც მან არ გვესაუბრა და უნდა გითხრათ რომ მართლაც ბევრი რამე ვიცოდი ჩვენ მაგრამ ბევრი რამე სულ ახლებურად დაგვანახა ბატონმა ჯემომ სულ ახლებური კუთხე დაგვანახა ჩვენ ფაქტობრივად მან დღეს მოგცა მითი მინიშნება იმისკენ რომ აი საერთოდ როგორ შეიძლება ჩვენ გავყალოთ გზა ფაცეთისკენ როგორ შეიძლება ჩვენ გზა გავყალოთ ცხინვალისკენ და ეს დასაფიქრებელია მართლაც გასაგებია თუნდაც ის მის კოლევითი ინსტიტუტებია ჩამოსახალებებელი სადაც შემუშავდება ეს დიდი ძალები და ამას თქვენ უნდა ჩაუდგეთ ბატონო ჯემო სათავეში იმიტომ რომ თქვენ თელ მსოფლიოს გამოცდილებას მე ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ამბილად ვიქნები რა თუნდა მას გაპარაკე იმიტომ რომ აქტიური თქვენ მსოფლიო გამოცდილებად გიდევ თქვენ უკვე თქვენ თვალწინ გიდევთ აგერდა მსოფლიო გამოცდილებიდან გამომდინარე ველაპარაკები და როდესაც გააქვს ეს გამოცდილება როდესაც იცი როგორ უნდა გადაწყდეს ესაც რო ისაკეთე მაშინ მოდი დავხვალ ფაქტობრივად დღეს მე ძალიან დიდი მოდიში მე ცეთ მაყურებელს მოუხადო მაგრამ უნდა გითხრათ რომ მე საკითხი დღეს გაქრონულია დღეს უკვე იმდენი გამოწვევები წინა შედგას ქვეყანაზე მსოფლიო რომ ეს არავის არ აწყობს მაგრამ არავის არ აწყობს მაგრამ მე პირადად მომონ კვარაცხელია ეს რომ იმიტომ ვზივარ აქ რომ ვიღაც ვიღაცებს რაღაც რაღაცები შევახსენო შევახსენო და სურათ როგორ ბატონო ჯემო გახუგეძე აი ასეთი წინადადებები თუ ვინმეს გაგაჩნია და თუ ვინმეს შეგიძლია მართლაც რომ რეალური გზის რაღაცა კონტურები დაგვისახოთ ჩვენ ზათავად რომ ყველასთან ვისაუბროთ ყველასთან ვიკამათოთ ჩვენ ამის გარდა ჩვენ შეგვიძლია მოვიწიოთ სხვადასხვა შეხვედრები მოვიწიოთ კონფერენციები მოვიწიოთ სიმპოზიუმები მოვიწიოთ და იქ ვისაუბროთ ვილაპარაკოთ იმიტომ კი არა რომ ლაპარაკისთვის იყოს არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნდა შევიმუშაოთ სწორედ ეს მიმართულებები ის თეზისები ის მთავარი ბერკეტები და რაც მთავარია ჩვენ აუცილებლად ეს პაკეტები უნდა იყოს შექმნილი რომ პაკეტი ჩვენ უკვე ვაიძულებთ ჩვენ თავრობას და ჩვენს ქვეყნის ხელი უმაღლეს ხელისუფლებას რომ ეს ყველაფერი გამოიყენონ და დაუძრათ ბოლოს და ბოლოს ეს გაყინული კონფლიქტები არა დაუძრათ ეს საკითხი და ბოლოს და ბოლოს ხვალიქნება თუ ზე იქნება ჩვენ მომართაობებს რაღაცა მიიცეთ ამის ნიშანი და მიიცეთ იმის საშუალება რომ მათაც იფიქრონ და რაც შეიძლება ადრე და დროულად გადასწრეს ეს საკითხი ჩვენ მე პირადად მე როგორც ეკონომის შემელია ბატონო ჯემო გითხრათ რომ დღეს აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი ორივე ეს არის კატასტროფის წინაშე დგანან ეკონომიკური თვალსაზრისით. კი ბატონო, კი ბატონო. კატასტროფის წინაშე. ფაქტობრივად უო ეკონომიკო საფრთხეა რეგიონი. ეკონომიკური გაჩნია და სუბსიდია, აი ბაგაჟში სიტყვები შესაძლოა თქვენ ძალე და მე ძალიან კარგად მიცოდე ბაგაჟს და აი თქვენ ძალიან სწორად უთქვამთ, რა მაინც ადამიანი მაინც ეკონომიკური ასე ვთქვა სიკ. გაურმისო ბალეტი კაი ცხოვრება. მაინც კაი ცხოვრებისგან ასე არის. კი ბატონო. ყველა ასე არის. და სწორედ ის არის რომ დღეს რომ ამ კაი ცხოვრებისგან რომ გარვის ხალხი და გარგვენ ადამიანები ამას ძალიან ბევრი ხელშეშლელი ფაქტორიც ყავთ და მოდი ჩვენ ისე გავაკეთოთ რომ მოდი ერთმანეთს ისეთნაირად ავისიროთ ეს ასტეროიდები რომელიც ძალიან დიდი სიშორიდან მოდის და შეიძლება ჩვენ დაგვეჯახოთ და ჩვენს გაგვანადგუროთ ჩვენს დაგვუყოთ მაგრამ არსებობს ამ გამოსავალი გამოსავალი არსებობს ამ მეცნიერული ხედვა ბატონო ჯემო მეცნიერული კვლევა არსებობს ამისთვის არსებობს ისტორიული გამოცდილებები ამისთვის არსებობს ჩვენ მოდი ცუდი რაც არის ისე გით გადავდოთ და რაციონალური ამოვიყოთ და ეს დავდოთ იმისათვის რომ ჩვენი ცხოვრება უკეთესი იყოს და ჩვენი ქვეყანა ერთიანი იყოს დიდი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ჯემო მე ზედი მადლობა ასეთი შესანიშნავი საუბრისა მე ზედი მადლობა ბატონო ჯემო ესე მინდა დავამთავრო ჩვენ აფხაზები და რუსები უნდა დავარწმუნოთ იმაში რომ
გაცილებით უკეთესად გვინდა ისინი ცხოვრობდნენ მომავალში, ვიდრე დღეს ცხოვრობენ, ეს ერთი. Გვინდა მათთან მშვიდობა და გვინდა რომ ეს გაყინული კონფლიქტი ნელ-ნელა გაალღვეს. Ამ კონფლიქტის გაურკვევლი დროით გადადება მათაც უფრთხილისკენ წაიყვანს და ჩვენც არ დაგვაყრის გაიდღეს. Დიდი მადლობა ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. Აი ესე არის, დღესვე ხვალმე უნდა დავიწყოთ ამის, არ უნდა გადავდოთ ზეგისთვის. Იმიტომ რომ ეს დრო არ იქნება, იმიტომ რომ მომავალი თაობები მოდიან, თაობძელი თაობები მიდიან და მე აი ამ ჭილილში ძველსა და ახალშორის ჭილილში უკვე დავიწყებასაც მიეცემა ისეთი საკითხი, როგორიც არის ტერიტორიული მთლიანობა და ტერიტორიული მთლიანობა ჩვენ აფხაზეთიანად მინდა თუ არა, მე აფხაზეთიანად და ცარიელ მიწა მე არ ჯერდება ბატონო ძმა. Მე ისე აფხაზეთიანად, ისე აფხაზეთიანად მინდა მე ეს მიწა. Იყო შეცდომა კი ბატონო, მაგრამ მოდი გამოიჩინო დიცულობა და ვაპატიოთ ერთმანეთს, ხო? Ვაპატიო და მიუტევოთ ერთმანეთს, რომ მათ მოხდა, ის მოხდა, რა ვქნა, იყო შეცდომა, ის ისიც რატომ მოხდა. Ამიტომ მე ფიქრობ შერიგები შესაძლებლობა ყოველთვის არსებობს. ყოველთვის არსებობს. გამოსავალი ყოველთვის არსებობს. თავარი ამ გამოსავალის ძიება და ეს მეცნიერულად და ძალიან მცეთნაერად მე ვიტყოდი ერთ სიტყვას ვეხმარდი, მენცარულად უნდა გაკეთდეს ყველაფერი და ეს თუ გაკეთდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგი არ იქნება. Დიდი მადლობა ჩემო ძმა ფაზო ტელემაღრო. Მადლობა. მომავალ შემოდრა. თქვენ დიდი მადლობა.